Mówimy w Via Maker, w Amerykę Via Maker. Politikuri მიზნები არ რაღაც კიდევ თითქოს შადებულია. ხალხი ძალიან შეწუხებულია და არის გაუფასიურებით და ძალიან კიდევ და კიდევ ელოდებიან ამ ლარის გაუფასიურებას და ძალიან დაეტყო ეს თითოეულ ოჯახს. და ამიტომ თვითონ პოლიტიკოსებმა უნდა აღადგინონ ისევ და დაუბრუნონ თავის კურსს. პირველ რიგში მეტი ყურადღება უნდა გამოეჩინა ჩვენს ხელისუფლებას, როდესაც სულ პირველად დაიწყო ლარმა გაუფასურება. მაშინ უნდა მიეღოთ ზომები. ახლა რომ აბრალებენ ეროვნული ბანკი, გარემო ფაქტორები, მე მგონი შიდა ფაქტორებმაც ბევრ რამემ შეუშალა ხელი. ამიტომ რომ მიეღოთ ზომები, ალბათ ამ მდგომარეობაში არ აღმოჩნდებოდა არც ლარი, რომელიც სიკვდილის პირზეა მისული და არც საზოგადოება. მარტო მთავრობასაც ვერ დავაბრალებ. ალბათ სოფლიო კრიზისი, ჩვენი მთავრობის ცოტა მეტი ყურადღება საჭიროა, მეტი სიფრთხილე, მეტი ყურადღება, მეტი მოქმედება ალბათ და საერთო ჯამში მარტო მთავრობას ხელისუფლებას ვერ დავაბრალებთ ალბათ. ძალიან ბევრი მიზეზი აქვს მაგას, მაგის თქმა ცოტა ძნელია, მაგრამ მე ვფიქრობ მაინც მთავრობის სტრატეგია მოიკოჭლებს. და თანაც ახლა თუ წარმოება დაწესებულებები არ ამუშავდა რა. ანუ პროდუქცია თვითონ ჩვენ თუ არ შევქენით, ასე მარტოდ შემოტანილი საქონლით და ვიყიდოთ და გავყიდოთ, აი რაიმე რაღაც წისვლაზე ცოტა არ იყოს, მე გამიჭირდება ლაპარაკი.